Manifestაცია საკმაოდ საინტერესო ფენომენია. აი, ეხა ბევრი ინფორმაცია ვრცელდება ხოლმე manifestაციაზე ინტერნეტში და მნიშვნელოვანია აქ სეპარაცია, რომ აი, რა არის სწორი და რა არასწორი ამ ტექნიკაში, ხო? იმიტომ რომ არასწორი თუ გავაკეთებთ, შეიძლება პირიქით, ანუ ზიანიც მოიტანოს ამან, ხო? Manifestაცია გავშიფროთ, რას ნიშნავს? Manifestაცია არის რეალობის გასაცნობიერებული პროგრამირება, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანს შეუძლია რომ თვითონ შექმნას თავისი რეალობა, ხო, მოიზიდოს ან ნეგატიური, ან პოზიტიური ვერსიები თავისი მომავლის. შესაბამისად, manifestაციის დროს ჩვენ ვხვდებით ერთგვარი შემოქმედი ჩვენი მომავლის, აი გათვითცნობიერებული შემოქმედი. Manifestაცია რომ მოხდეს სწორედ, ჩვენ სამყაროს ენა უნდა ვიცოდეთ, ხო? ანუ რა ენაზე საუბრობს სამყარო, ხო? სამყარო არ აღიქვავს ნეგატიურ ფორმულირებებს, რაც ნიშნავს იმას, რომ აი დავუშვათ მე არ მინდა მქონდეს პრობლემები. სიტყვა არ არის ნეგატიური ფორმულირება ამ შემთხვევაში და სამყარო არ აღიქვავს აი ამ ფრაზას, რომ მე არ მინდა მქონდეს პრობლემები. ეს არ საერთოდ ამოიშლება და თქვენ პირიქით პრობლემებს მოიზიდავთ.